ამიტომ თავდაცვის ძალებს ავტოსატრანსპორტო საშუალებები გადასცეს. საუბარია 6 ერთეულ სპეციალური კომპლექტაციით აღჭურვილ Toyota Land Cruiser Prado-ზე. Ავტომობილებს, რომელიც სხვადასხვა ტიპის საგამოძიებო და კრიმინალური მოკვლევებისთვის საჭირო სპეციალური კომპლექტებით აღჭურვილი თავდაცვის ძალების სამხედრო პოლიცია სამსახურებრივი საჭიროებების მიხედვით გამოიყენებს. Სატრანსპორტო საშუალებების შეძენა ნატოს ნდობის ფონდის მიერ განხორციელდა და საერთო ღირებულება 542.000 ევროა. Tavdotsis ministros gadmoetsa grantis sakhit kidev ertkhel dakhmareba NATO-skan da partnerobiskan dakhmareba tsarmoadgens avtosatransporto sashvalebebs romelits aris aghchuruli spetsialuri aghchurulobit da chven vagzelebt partnerobiskan dakhmarebis migebas chven vagzelebt partnerebtan mchidro urtiertobashi qopnas da chveni urtiertobis kidev upro gaghrmavebas dges sakartvelos tavdatsvis zalebis samkhedro politsias gadavetsit 6 kriminaluri danishnulebis avtosatransporto sashualeba NATO sakartvelos arsebiti paketit gathvalistsinebul samkhedro politsiis initsiativis farglebshi avtosatransporto sashualebebi daafinansa NATO-s ert-ertma mokavshire kveqanam Latviam NATO-s ert-ertma partnerma kveqanam Australiam rats daekhmareba sakartvelos samkhedro politsias შესაძლებლობების გაუმჯობესებაში ავტომანქანების საგამოძიებო და კრიმინალური მოკვლევებისთვის საჭირო სპეციალური კომპლექტაციით აღჭურვილი რომელიც კრიმინალისტებს ღია სივრცეში მუშაობის დროს გაუწევს დახმარებას თავდაცვის სამინისტროს თავდაცვის ძალების სამხედრო პოლიციის დეპარტამენტს გადმოიცა 6 ავტომანქანა რომელიც აღჭურულია თანამედროვე სპეციალური ეკიპირებით გამოიყენება ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედებების წარმართვისათვის. Რა თქმა უნდა, აღნიშნული ძალიან აამაღლებს ყოველდღიურ მუშაობაში სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის საგამოძიებო და ოპერატიული დანაყოფების მუშაობის ხარისხს.